სალამით. 2-20 წუთია, ბავშვები არ მოსულან ჯერ, ივანე ეხლა გავაცილე და გამოსაწმენდი მაქვს მარტო, როგორ მეზარება ნეტა იცოდეთ ხალხო. და ჩემ თავს რო ვეუბნები, რომ არა უშუალო, მე ხა ჩვეულებ მოვლენა რო გეზარება, მთავარია შენ არ ინერვიულო. ხო და ერთ სიტყვით აი ეგრე რა და მარტო საქმეს რაც შეეხება ვაკეთებ ტანსაცმლის გაშურობის სპეცოპერაციას. ეს ბარბარეს ცეკვისები გავაშე, რომელიც სჭირდება და აი ორი ტაშტი ისე მიდგა, არ გამიფენია ჯერ. და თოკზეს არ ეცხი, არ ეტევა და ერთს კიდე ვრეცხავ. აი რაღაცა ხამივით. მაგრამ წყალს ვეშურები ხალხო, ნუ რა ვიცი, ეხა თუ ერთი გადაეკეტათ ისევ დაწყვეტავენ და მექნება ვიქნები გაღიმებულ მდგომარეობაში და ერთსაც მოვასწრებ რა შეიძლება დავარეცხინო. აი ესე. რას ამ ფესს საშურობი რო არა მქონდეს აქ, ვერც გავაშურობდი ვერაფერს. ესეც ესე. მოკლედ ეხა ვურეკავდი. სრულად არ გვაქვს ორჯერ 1000 ლარი, მაგრამ ბანკეტის ჯავშანი გვინდოდა გაგვეკეთებინა, მაგრამ ვერ ვურეკავ ამ ბიჭს რა, რომ რეკვიზიტები გამოვაგზავნე. წაუკითხია. ჯანი დაგეწოს ახლა. კვირას ვიყავით ბაგინეთში, ჯავშნის გაკეთებელგან ჯავშნის თანხა უნდა გადმოვრიცხო. ჯერ ვრეკავდი, არ მიპასუხა რა, რომ სადღაც 200 თუ 300 ლარი გვაკლია ორი-სამი ბავშვისა, რომ ის ჯავშანიც გავაკეთოთ. ბოლოს არის რა და ოთხამდე არა უშავრო ჯერ დრო არის. ეხლა მთავარია ეს ბიჭი დამეკონტაქტოს. ეს ვინ არის? არ ვიცი. რამე ფილმის ყურება მინდოდა. პარალელურად მეთქი დავაუთოებ კიდე. მაგრამ გადამინდა. სიზარმაცის შემოტევა მაქვს. იმათზე არ ვიყავი ეს. ეხა ნანეტანი ვარ. უბრალოდ სწორად მაშინ იცი რა იყო? კი მქონდა ეს სიზარმაცის მომენტები, მაგრამ ეხა ვიყენებ რა. მაშინ ვერ ვიყენებდი. მაშინ ხო იცი ხა ყველანი ერთად ვცხოვრობდით და არავინ არ მეუბნეოდა ან არ წამოწვე და უი რას ამბობ და როგორ შეიძლება და არც კი. მაგრამ მაინც რო რაღაცნაირადა ხარ შენ და არ აი ვცდილობდი რომ ფხიზლად ყოფილიყავი ხოლმე მოკლედ და რომ მაგრამ მეზარებოდა მაინც ვაკეთებდი. ეხა იძულებულიც ხარ იმ მომენტში აკეთო რომ იოანე პატარა იყო, რომ დავაძინებდი ხოლმე ბარბარეზე რო ვიყავ ვეხ იმედ ვცდილობდი რომ მომესწრო რაღაცები სანამ გაიღვიძებდა რომ მერე ბავშვთან ყოფილიყავი, მერე ბარბარე რო დაიბადა ხო საერთოდ. და ნინოზე რო ვიყავი ფეხბურთზე ხო უკვე ბაღში დადიოდნენ ესენი და ანუ ჩვეულ რიტმში ვიყავი რა, დილით ავდგებოდი, წავიყვანდი, მერე წყალი, აი როგორ მახსოვს, მაშინ ის ძველი წყალი გვქონდა ხოლმე და 4-5 დღეში ერთხელ მოდიოდა ხოლმე რა და იოანე სკოლაში დადიოდა უკვე და ბარბარე ბაღში. ხო და ამხელა მუცლით რო წავიდოდი ხოლმე, აი იქ გარეთ უბანში იყო ის წყლის ის რა საკეტი თუ რაღაცა რო კეტავდნენ თუ ღაღებდნენ წყალს ხოლმე და სადაც საათნახევარი მოდიოდა ხოლმე ერთი საათი და ვასწრებდით გავსებას ხოლმე და ეს კაცი რომ მიხვდა სხვათა შორის იმის მერე ძალიან დიდ პატივს ვცემ ამ კაცს, რომ მიხვდა რომ ანუ იცი რა დროს მოდიოდა ხოლმე რომ ბავშვები გამყავდა ბაღში, ბარბარე რომ ბაღში გამყავდა ხოლმე ამხელა მუცლით და სულ ფათაფუთით მოვრბოდი ხოლმე რომ ვიცი რომ წყალი მოდიოდა და უნდა მოეშვა ხოლმე და ისა. მერე მითხრა ამ კაცმა ბარბარე რომ გავიყვანე და დავინახე რომ უნდა წყალი გაეშვა და მე სახლში არ ვიყავი. არავინ არ იყო მაშინ სახლში. და ისა. მითხრა რომ ანუ არ ირბინო რომ მოხვალო, მაშინ გავხსნი წყალსო და აი ისეთი რაღაცნაირად ვიგრძენი თავი, აი იმის მერე ძალიან დიდ ისედაც ანუ არ ვიცნობდი ამ კაცს და რაღაცა ისე შორიდან გამარჯობა გაგიმარჯოს, მაგრამ იმდენად აი სრულიად უცხო ადამიანი, იმდენად რაღაცნაირად კარგად.. დამამახსოვრდა მოკლედ ეგ მომენტი რა და ანუ მაგას ვამბობ, რომ აი ვერ ვიყენებდი ხოლმე იმ სიზარმაცის იმას და ეხლა ვიყენებ, რატომაც არა. შუა გზაში რომ მივდიოდი და დამეზაროს, იქვე წამოვწვევი. <laughs> იქვე წამოვწვევი. ხო. ეხლა ვფიქრობდი, რომ გამეკეთებინა საჭმელი და ეგეც მეზარება. არადა საჭმელი არ არის. ხო და წავალ ეხლა კარტოფილს ამოვიტან და შევწვავ. ერთი ჭამა ექნება. და საღამოს მოხაშავ ლობიოს. წინაზე ეგ გავაკეთე, საღამოს მოვხაშე, რომ მერე დილით არ მერბინა სანამ სამსახურში წავიდოდი და დილით შევანელე. ეგ ვიზავ დღესაც. ან ეხლა და მაგრამ ეხლა რო დავდგა შეიძლება ხვალამდე აღარ იქნება ლობიო. კი, ასე იქნება. აი ესე მოვწიოთ რომ გავაშროთ. ჩემი ხალათი არის გაფენილ მდგომარეობაში, ამიტომ ლაშას მუქ ლურჯ ხალათს ვიყენებ. წეღან ბაცაცოს მოხვდა. იმი რომ ტახტზე იყო ასული ტურტლიანი ფეხებით. ჯერ კატები ძლივს გადავაჩვიე და ახლა ბაცაცო. მერე უკვე ის იმიტომ მოხვდა რომ აი ეს ეხა ბრძანდება. ესე იგი აი აქამდე გამოაქვს ქოხი ან ყველაფერი. სულ შლის, სულ. აი მე ერთზე არის ესეც მორჩენილა. შეხედეთ ამ ეს. მაღლა ერთი და აგე ეხა გამოირთვება მეორე. აგე. კაი. მაშინ ეხლა მე ავიღებ კარტოფილის ჯამს, მოდი აქ. ავიღებ დანას და რო ჩამოვალ მერე გამოვიღებ ამ მაგრამ სად გამოვიღებ ტაშტიც აღარა მაქვს. აი ეს ერთი ტაშტი არის სულ ნასკები. აი ეს ვარდისფერს თუ ხედავთ. აი ეს არის სულ ნასკები, ბავშვების ნასკები. აი აქ ყოფნა მომენატრა ზაფხულის. ამბები მომენატრა. მაგიდასთან ყოფნა მომენატრა. როგორც ეხლა ის არის ხოლმე, აი ფეჩთან რო ვდივარ და ეგ მეზარება ხოლმე. მოვიდნენ. ვერ მოვასწარი კარტოფილი. სულ ერთ ლოკაციაზე რო ვარ ხოლმე, ეგრეა ხოლმე ზაფხულშიც. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ე რა არის? უნდა შევწვა. თუ არ გინდა არ შევწვა. მოდი ცოტათი დახურე და ცოტა დატოვე. ჰა. რავი, რაღაცები არის ცოტ-ცოტა, მაგრამ ეხლა კარტოფილი უნდა შევწვა. დახურე რა. აი მე ხელი მეტკინა. ჰა. იონა. ეხლა წავიდა ინგლისურზე. აუ რო სხვაზეც უწავალ ცეკვის მერე ერთი ნახევარ საათი ადრე რომ გამოვიდეთ და მარშრუტკით მოვიდეთ კლუბში. ან ცეკვაზე არ წახვიდე, ან თუ წახვალ იქ, იმიტომ რომ შეიძლება მალე წამოვიდე. რა ვიცი ხა. ნუ ისე ცივა გარეთ. მე იცოდე თმა უნდა შევიკრა. ფისო? ეხლა კი ბევრზე რომ ჩოვედი დავედი, ამოვედი, გული დამეღალა. რატო იყო შემცირებული გაკვეთილები? მე რა? 35-იანი იყო. ისე რამდენი ხანია ესე შემწვარი კარტოფილი არ მიჭამია. ძირითადად ამ ბოლო ხანებში იმას ვწვავდი დუხორკაში. გასვენებაში წავიდნენ მასწავლებლები? ხო. ერთ 15 წუთში იქნება ეს 20 წუთში. ეს რა არის? ტრუფელი. ვინ მოიტანა? მქონდა, ვინ მოიტანა. წეღან დილანდელ ვიდეოში ხო განახეთ ეს ტრუფელი, უნდა ანა უნდა შენი უთხრე. ხო და ჩემი მეზობელი მწერს, ეხა ვიდეოს უყურებო და როგორ მოიცე როგორ სახლში მაქვსო ტრუფელიო. ხო და ეგ როგორ მომივიდა რომ არ გამოგიტანეო. აი, სულ თავში წაიშინა ხელები. არა უშო რა, ანა, ყავაზე გამოვალ და მანდ მაჭამე. ღლათ ავწვნით, ღლათ. ნინო, ან ბარბარე. დილას. ანდე მან ტელეფონია მომიტანე ერთი აბა ისე წეღან ვურეკავდი და არ მიპასუხა იმ ბიჭმა. ვინ ბიჭმა? ჯავშანი უნდა გაგვეკეთებინა ბანკეტისა და არ მიპასუხა და წაკითხვის წინ წაიკითხა და იქნებ აი, კაი ძიგვერა არის ეს არა უშავ რა. როგორ არ ამპასუხობს. სახელიც კი არ ვიცი რა ქვია. კაი, ოთხამდე დაველოდები და მერე ბოლო ზარისას მივწერ, იმას ჩაურიცხობ და ეს იყოს ეგრე. და მამა რომ მოვა, ჩვენ უნდა წავიდეთ? არ ვიცი ხა, ეს ატყდა კიდე, წადი ჯერ გამოიცვალე. კამოძე დავალაგე ნასკები, არ ვიცი რომელი რომლისა არის და ჩემები ავიღე. ხო. სად კიდია ცეკვისები? გამშრალი არის აგე იქ. გავაშრე ეხლა და გადავალაგე და სხვები დავკიდე. გასაუთოებები. ნინო, ნიშანი მიიღე რამე? ჰა? ჰევი, ნიშანი მიიღე რამე? არა ჯერ. ჯერ ერთი ცეკვებიდან დავიწყებთ. რა? ეს ჩამომეკიდე რა სლიანა. იქ დაკიდე და დადე უკვე საწოლზე? თუ წამოხვდე უკვე? დაიწყო ნიშნები, მეორე სემესტრია მეხუთე კლასის და ვნახოთ აბა ყოველ კრებაზე მოხვდება თუ არა. შენი აზრით რიანს მიიღებ? ვაიმე. ნიშანი რა იყო? ჰა? ჩემი პირველი ნიშანი. მე რა რა იყო, შენ არ გახსოვს? ეს რაღაც. ესე იგი მეორე კვირიდან დაგეხათ. ფაქტიურად. სასაცილოა, ნიშნები დაიწყეს და. მათემატიკაში არ ამგონია. რატო რა არის მათემატიკა ნიშანს არ აწერს? ერთხელ მათემატიკაში 9 მივიღე და ისე ვინერვიულე. 9 მიიღე და ინერვიულე. ეხლა იმაზე 8-ზე აღარ ნერვიულობ, ხო? გადაგიარე. 129-ს ვიღებ. რა ბუეტია ღმერთო, თავს უზრდელ თავხედი და სირცხვილობ და თავის მოჭე. რა გყავ მათემატიკაში? 8. ეხლა აღარა ნერვიულობ? გადაგიარა? თუ ისა ფსიქოლოგთან დადიხარ? იქიდან ჩამოდიხარ და სკოლის ფსიქოლოგთან მიდიხარ, რომ 8-ს რომ იღებ არ ინერვიულობ? სადა მყავს ფსიქოლოგი? როგორ არა გყავ? თბილაა სკოლაში. ცხელა. ფანჯრების ღია გვაქვს. მერე ფანჯარასთან არ აძიხარ შენ რო შეცვიდეს. აჰა. იყო ელისო მასწავლებელი. მათე? არ ვიცი. შენ იყავი სკოლაში. მათე თუ არ იცი, შენ იყავი, ნამდვილად შენ იცი რო იყო ბავშვი. არ ვიცი. რა არ იცი, ქალი? მე რა ვიცი? სკოლაში შეხველი და მათე იყო თუ არა არ გახსოვს? მე რო შევედი არ იყო და რომ თუ იყო. და მე რო შენ მე მგონი ფსიქოლოგი არ გიშველის მარტო, რამე სხვა ძლიერი გინდა. ფსიქიატრისკენ. მე რომ მივედი არ იყო და მერე თუ მოვიდა არ ვიცი. და შენ რომ მიხველი და ერთ ადგილას დაჯექი, მიტრია ზურგით რო იჯექი, იმის მერე არ მოტრიალებული ხარ, რომ ბავშვები დაგინახა. რა გიშველება? იოუ! მორჩი კნავილთ და დროზე გამოვა. ეგენი არ გაშრა ნასკები შემოვიტანო რომ. საერცხი გამოვიღო, მე მგონი აზრი აღარ აქვს კიდე შეყრას. ტყუილა ტაშტებით დადგმას ხო უნდა გავაშრო კიდეც. დღეს დავასვენებ საერცხის მანქანას. ეხლა ჩვენ რო ლილოში წავალთ. წავიღებ რამე რუმეებს, რას წავიღებ? ნუ მოკლედ რა რო თუ მოვახერხებ იქიდან ვაზებში წასვლას, რო მივიპრანჭ, მოვიპრანჭო, ესე არ ვიყო. ლილოში ვერ გაპანჭული წადი. ჰა? ლილოში ვერ გაპანჭული წადი. მეზარება. შინაურობაში მეზარება. აი ხა დილას მაგრათა მშიოდა და არ ვიცოდი რა მეჭამ. რაღაცეები ხო იყო, მაგრამ არ მინდოდა არაფერი. არ ჩაი არ მინდოდა. ის ყავა დილას რო დავტოვე, დავდგი, გავაცხელე, დავლიე. მაგრამ არა, მშიოდა, მაგრამ არ მინდოდა სხვა რაღაცა და გუშინ დედაჩემმა სკუმბრია მომიტანა, მეთქი რომ ეგ ვჭამე და ხახვი. ბედნიერად. ეხა თან შევწვავ, თან გამოვწმენდავ და ერთდროულად მოვრჩები ორ საქმეს. ეხა რამდენჯერმე ჩასვლა მომიწევს ამის ამოსარევად. არა უშორ. ვაი. შევუკვეთე ის თემუს რაღაცეები. ჩამოვა 13-მდე. 13 რაღა? წამწამები მინდა. 13-ში. ხო გითხარი, ბაკურიანისთვის თქვა. როდის მიდიხართ? 13-ში. დღეს რა რიცხვია? 20 და რაღაც. 27. ორ კვირაზე მეტია. წესით უნდა ჩამოვიდე. რა მიგაქვს ნინო? აი ხა ნახე. აჰა, წადი. გასარეცხი მიაქვს ერთი დიდი იღლია ტანსაცმელი, რაც ეცვა დაბლა. და მერე მე ისაო რა ხშირ ესე რატო გიგროვდებაო მიწერენ ხოლმე. აი კალათა არ დამიმთავრებია ჯერ ერთი შეყრა რაღაცა თეთრები დავტოვე, რომ მაგას ალაფრანში ერთად ვხარშავ ხოლმე. ხო და აგე წავიდა. დაამატა. ეხა იოანე მოვა იღლიამდეა მოდუდღნული, ის დაამატებს და დამშრალი არა მაქვს. კალათა სავსეა. მე კიდე მაინტერესებს სად არის ამდენი სარეცხი სად მიდის თქო. ჯობია ჯერ ისევ დიდები შემოვიტანო, დავაშრო და ნასკებს რო გამოვწმენდო ქვეშ დავყრი. ბავშვობაში გვქონდა ხოლმე ძალიან დიდი აი რა არის კოკი ჩამოვარდი? ნახე რამდენი ბუმბული ჩამოყარდი. დიდი ფეჩი, აი სვანურ ფეჩს რო ეძახდნენ დუხოლკიანი რო იყო რა, ეგეთი და დაბლა ხო ესეთი სქელი ფიცრისა ედო ხოლმე რა, რომ იატაკი არ ლინოლეუმი გვედო კუხნაში და რო არ გაეფუჭებინა, არ დაეწვა და რომ მოწმენდავდით ხოლმე და გავასუფთავებდით, მახსოვს დედა აი ესეთ წვრილმან სარეცხს იქ დაყრიდა ხოლმე და ფეჩის ქვეშ აშრობდა. ხო და მშვენივრად აშრება აქაც. ჩვენ სინესტეს ეგ არ უხდება, მაგრამ ისედაც არის და ისედაც და რა ვუყოთ. თან ის ცხელ სარეცხს რო შევალაგებ ხოლმე, უხდება სინესტეს <laughs> შრება. სიმხურვალედ. ნეტა ეს სიმწაფაში ჩამეტევა? ერთიღა და ეგ არის. წავედი. როგორც იყოს. ესე იგი, ყოველ კარის გაღებაზე თითო კატა შემოდის. ქვეშ მაიკები გაცვია? კატლეტებიც არის ნინო, მაშ დე მართლა. კუხნაზე დე. არ მინდა კატლეტები. კარტოფილს შევწვავ და ეგ კატლეტები და დღეს რამენაირად ვიმყოფინეთ და გვიან დავდგამ იმას რა ლობიოს. ეგ არის და ეგ. ეს არის ბოლო კარტოშკა. ქათმები ხო არ იყვნენ აქეთ გამოსულები? არა. წავედი. აბა ჰე. გვეზარება, მაგრამ კაი იქნება ესე დენზე რო იყვნენ, ზოგადად საჭმელი რო არ იყოს საჭირო და დენზე შეაერთო, მაგრამ ჩვენთან დენის ხშირად ქრება ხოლმე. <laughs> წყალი ვითარდება. კარგად იყავით.